რა დილა თერნდება, სიმღერა მინდება, დილის მადლი შეგვეციო სიძევ ძვირფასო. შეგვეციო, შეგვეციო, შეგვეციო. სიმწარე გვაშორო და სიტკბო მოგცეს. მაშა რა ხდება, როგორი გაიხასიეთე ხარ, ა? რაშია საქმე? დედა ენაცვალო სამასა. პირველათა პიონერებში რომ მიიღეს, მაშინ ამღეროდა ხოლმე ამ სიმღერას, იგრე უხაროდა. მემრე ხო გამორიცხეს მაგ პიონერებიდან, ბალი რომ აიპარა კოლექტივის ბაღიდან. მაგარი ოხელი მალღი ვიყავ. რა გენაღლება, გენაცვალე, აი ეგრე ღიღიღიღი დაიჭამ ჩემ საჭმელებსა. ო, ჩემი ნაწვალებია და რატო არ შაჭამ რა? ან შენა და ან შენა კიდე. ყვილათა წვალობ. მაინც ვერ გამიფუჭებ ხასია. ბიჭო, ბოლოს ეგეთ ხასიათზე რო იყავი, ცოლი მაიყვანე და რაშია ეხლა საქმე? ეტა მოვა, ცოლი თუ მაიყვანა და კაი ხასიათზე იყო? ამან იმდენი ცოლი ყავს, რომ ესე იგი კაი ხასიათზე ყოფილა ესა. რა ცოლიო? რას ამბობენ? მამხედი აქეთა, რა ხდება მითხარი? ოთოლთა შრიალი ფრინველთა ხმა, რა გინდა ინატროს ხმა. ეს უნდა მიგეყვანათ მუსიკალურ ასნეთში, მე რომ მიყურებ, გენაცვალე. უნდა მაიყვანო ცოლი, მაგრამ უნდა ქნა. ოღონდ მაიხედეთ ედო? ხო. აი, იგეთი კალი უნდა არჩიო, რომ დედამამიშვილები არ აღყავდეს. რა ტკინა ეხლა ვიღაცეების სახლში, გინდა? უკეთესი იქნება, რომ მშობლებიც გაძაგრული ყავდეს უკვე, გაიგე? ხო ხედავ რა დღეში მაგდებს, არა ეგ კალი, კაცო, მაგალითი აიღე, მაგალითი, კაცო. მაშა სახლიც თუ ექნება, საერთოდ კარგი. წაიყვა დედაშენსა და დავიცვენებ შენსა და მეცა, ბიჭო, ეგრე კარგია. ეგრე ვიზამ ზუსტად. როგორ მე აღარ მეკითხებ, იგრე მოყავს, ა? რა და შეგეკითხოს, კალო, დიდი ბიჭია უკვე. მართლა მოყავ, ბიჭო? ნუ უსმენ შენაკედუ ამათა, ნუ უსმენ. მაიყვანე, იგეთი შაარჩიე, გაიგე რომ იქნება დედაშენიც მეეწონოს, რომ ცოტა ხანში აეკედან აეხვეტოთ და წაიყვანოთ თქვენსა. სანამ ანამდე შოთას არ გაყვება ეს შობელძა. აი ეხლა ნერვები მეშლება უკვე. აი ეხლაო, გავგიზდი. ტალი ხარ დრო მოგდის სიგიჟა და წავალ ეხლა მე ვენახში. კარგა ვიყოთ და მაგრა ვიყოთ, აბა, ჰე, აბა, ჰო. ჰო ჰო ჰო, დაიც. დებელობდე, დაიც, მიდი, ჰა. რაღა დეგენოდე შობელძა. წაველი, ჰა. აბა მიხედეთ ეხლა მაგ საქმის. აბა, თქვენცით. შენ სადღა მიდიხარ ბიჭო? აკეო დღეს არა უმუშაობო? აი მე დაანებე თავი, ო, დიდი ბიჭი არის უკვე, რით ვეღარ გაიგე? ნანო. პატარა ბიჭი რო ალექსო, თქვენი თანამშრომელია ეგა. რა ვიცი, ალბათ არა იყო რო. რა ვიცი, აი მაგის მაგიდასა მაისა, ნუ გადმოწმინდა სპირტიანი ტილოთი. მაგარი პათოლოგი ყოფილა ეგა, ხო? რას ამბობ? მაგიტო იჯექი დაფეთებული? ვინა გოგო, რა დაფეთებული? ერთი პირობა ის ვიფიქრე, მეთქი ხო არ დავწყო და გამორთო მე რა ტელევიზორი ვიტა მეთქი, მაგრამ მერე ჯანსა ხო ვერ ვაკონტროლებ მე და არ შემამაყდეს მეთქი ვიფიქრე, ხო? რა ებსა უგონებ რა? ანგელოზივით ბიჭია კაცო. რა ანგელოზივითა, კალო? შენა მე მგონი ისევე ჭვიანობ მაგ პატარა ბიჭზე და არ აქვს ცხენია? მე ჭვიანობ არა, ეგ გამაკლია, ხო? აბა რა იყო, შაგაშინა? იგრე უყურებდი როგორც მთრალ ვარდუასა. ნერვები არ მომიშალო ეხლა ჯერ იქადაც კავკასიაზე ვარ, მთელი დღე არის, ხო, ნიშნობაზე მივდივარ. იქნება გადაგამტრიო რაღაცა თავზე. ვისა ნიშნავ? მე ვისა ნიშნავ, ქალო, თედო ნიშნავს ქალსა, ხო? ოღონდ ეთერასა და მიხოს არ უთხრა შენა. ერთი ზედმეტად პასუხისმგებლობით უდგება საქმესა, მეორე პირიქითა, ხო? მაიცე კაცო, მერე მე. შენ ხო დაგნიშნე კაცო. მაგაზე კი არ გეუბნები კაცო, მე არ მიყევარ. რა შენ რა თქვი კაცო, ისაო მუშაობ დღესაო. თუ წამოსვლა გინდა აგერა რომ მორჩები საქმესა, აგერა ეთოს გამოუვლის გოგითა მანქანითა და წამოყევ მაგათა, მე რა ვიცი კაცო რა. ბიჭო, შენ არა თქვი ეთოს არ უთხრაო. მერე რომელი არის ეთო, მიხო თუ ეთერა? აი ეგა მაგათზე უარესია რა. წავედი ეხლა მე სანამ აძაღლდა არ დამაგვიანდეს. შენა კიდე სანამ წახვალ ის ნეხვიანი ტაჭკა ამორეცხე რა. ვერა, უნიუდის. გისმენთ ბატონი? გაკეტილია დღეს შამო ხო? არ მუშაობთ ბატონი დღეს? რატო და სანიტარული დღე გვაქვს? ვასუფთავებთ აქაურობას, ვასუფთავებთ, აბა. ხო და სხვა რამე ჭამეთ დღეს გამოგივიდათ. უგონია მას შენ? აბა უგონია შენ? რა იყო? უზდები. პირდაპირ დინებაზე გადავიდა. ან რა იცით ამ კახელები პირდაპირ დინებაზე როგორ გადიხარ? რა მითხა იცი? რა იყო? რა და ხიკალიო ხო? შეაყარიო გოგიტასო იქო რა ქვია? სადაო? რა ვიცი მე? ვინ იყო ბიჭო მაგას მოგციკარსა? რა ვიცი მე ვინ იყო? დაფარული იქოდა ნომერი. კარგით ბიჭო, მაიცათ რა, კარგით რა. მაიტა დაურეკეთ იმ შოთე, აღარ წავიდეთ რომელი საათია. რო მოეჩქარება ბიჭო სიძესა. მიდი დაურეკე გოგო, მიდი. მიდი. მე რათა ბიჭო, სასიძო ეგ არის და თვითონ დაურეკო. რა სამო რა, შენ შობელძაღლო, ეხლა არ იფიქრებენ რომ ცოლის ხამიაო და ეჩქარება წოლის მოყვანაო. ხო, ეგრე იფიქრებ შოთა, მერე იმას ეტყვის რომ მაისაო რა ქვიაო. აბეო, ნახე როგორ ლოგო გამაგატანეო შენაო და მერე კიდეო ეთერა მამათხოვეო. ეხლა შენ მაიკა დაურეკე გეხვეწები რა. კარგი ხო, კარგი დაურეკავ და მაცა ხო. მიდი აბა. გავიდა. ალო, როგორ ხარ შოთა პაპა ჰა? ჩაჯდა აჩიტი ბუდეში ჰა? რა ჩიტი ბიჭო? იმის დანაკაშრა ჩავადგი მე თორე რამჯერა. ერთ ორ საათში მზად იქნება და გელოდებით, გაიგე შენა. აი მან ხო ვერ ისწავლა ეს ნამიოკები რა. საპატარძლოზე გეუნები კაცო, მოიტა მეთქი? ხო, კაცო ისა? ხო, კაცო მეთქი რაზე მეკითხები, დაგეკანებს ღარძინს არ შეინებს. მოვა მასა წავა კაცო. თქვენ დროზე წამოდით, მალე გელოდებით კაცო. ო, მოვალთ მარა ჭირს ვიზამთ კაცო. აბა კარგა იყავ შოთა პაპა. ო, კარგი. პაპა არა ის დაუძახე კიდე. რა გინდა ბიჭო, უძახოს კაცო რა გინდა? რა იყო გაშლაო მალე იქნებაო. დავდგიო. შენ კიდე რაც უჭამზე გიქნებ რა არის? გაფრეტილი გაკუჭი? რა გაფრეტილი ბიჭო, პირიქით როგორ პაპონი მაქვს. შენა, გოგი. წასვლამდე 1-20 ხინკალს ვარ ჩაყრედი ჰა. კარგი ბიჭო, გამანებე. დაიცა ბიჭო, დაიცა, რა დროი ხინკალია ჰა. მე ეხლა იმასა ვფიქრობ, აბა რომ მამეწონება, აი თემურა ეგოგო თუ არ მემეწონება. ნეტა როგორი? მოგეწონება, მაგასა 5 გოგო ყავ, ხო? 4 გასათხოვარია და ერთი კიდე 4 ჯერ არის გათხოვილი დაასწროს ყველას. ამის იყვანი რომ ვიცი არა, აი მე 5 შეყვება არ მოგეწონება და ამ 4-ზე თერა ჭიჭრასა და გავუშვებ, ხო? წამედი მე ჭამა მიწებს ეგრა. აი ბიჭო, რა იყო გასო? ერთი წუთით რა. ვაიმე ნანუ ცოტა ნელა რა, ცივა უკვე ოთახში იგრე ტრიალებ. რა ქაქალო, მეჩქარება ნიშნობაში მივდივარ. იცი რამდენი ხანია არსა და რა მყოფილვარ. შენი ძმა ინიშნებაა? არა, ბიძა შენი. ვაიმე რა იყო ქალო, რა გეწყინა? რა მეწყინა ქალო, მართლა ბიძა შენი ინიშნება. რა ბიძა ჩემი ინიშნება ქალო, პირველად მესმის ეხლა. ვაიმე რა ვიკოლამა მითხრა, გამოგივლიო და წავიდეთო ერთადო, დაპატიჟებულები ვართო. ოღონდაო ეთერასა და მიხოს არ უთხრაო და ვაიმე შენზე კი არაფერი არ უთქვამს, თორე კი არ გეტყოდი. მე გადავები ქალო, რა ბიძა ჩემი ინიშნება? თან ეთერამ არ იცის? ან მე რატო არ მითხრა, რისთვის გამაკეთებინა გაცნობის საიტზე თავისი პროფილი? მე რა უხერხულადა ვარ, კაცო ეხლა რა გავაკეთო? ერთი დაურეკო რა. თედო, რატო არ მითხარი რომ ინიშნებოდი და დღეს არის შენი ნიშნობა? ჩემზე ახლობელი შენა გყავს ვინმე? თუ ნანულასგან უნდა ვიგებდე მე ეხლა ამას. ვაიმე, მაიცა ქალო, რა პრუჟინიანი კარები ვითმეცი კაცო. აბა ერთია მაინც უმთქე. მინდოდა თქმა, მაგრამ მერე ვთქვი რომ ნანულა მაინც ეტყვის მეთქი და ეგრე აგიხდე ყველაფერი კარგი. ვინ არის, ვიცი რა არის, ეგ მაინც მითხარი. გოგიტა გამოგივლის და გეტყვის, ჯერ მე თვითონაც არ ვიცი. ხო და მაგრი არ იცოდი შენ მესამე და მეოთხე ცოლი და გამოგადგა მერე? ვაიმე, სუფთა ეთერა ხარ რა. ხო გეუბნები არ მინახამ მეთქი ჯერა. ჩავიდეთ ვნახოთ და თუ არ მემეწონება კიდე ავიტკიებ მუცელ და წამოვალთ, რა უნდა მაგაი? ხო, კარგი გამომიაროს მაგ ბედოვლათმა. ვაიმე, ნანულ რას მაპრიალებ, გალო განა გამოდივარ. მე თანამდებობის თუ შაუფერებელი რა. ალო? დიახ. უი, რას ამბობთ? კარგით ეხლავე. ქალო, გაგიჟდი შენა დირექტორის კაბინეტში რა ამბები მოგიწყია? წყალიაო მოჭვებულიო და დაიტმო რა იკაურობა. ვაიმე, გამაგდებს ვითომ. მიდი რა და მიხედე წმინდე მომინდო მაგ ნიშნობაში ტლინკაობა რა. ვაიმე. შოთო, ძალიან მოგინდომები აი. მაინც რამდენ კაცს ეშლი? ბიჭო, ბიჭი ხრიდან მოვლენ 1-12 კაცი. ეხლა მთავარია შენ მითხრა რამდენი მოხარ, თორე ჩემთვის პრობლემა არ არის უფრა, გაიგე? რამდენი ჭკუში გაქვს მოდით. არა ძმაო, რო არ მოეწონოს, მარტო მე და ნაზიკო ვიქნებით. აი ხო ხედავ, ჩემს მოსას არ ვეძახი, ა? ხო, ისე გასაგებია, კაცო, მესმის განა არ მესმის ეხლა ცოდუა გოგო, გაიგე? ჯიგარი გოგოა ნაზიკო. მე ოთხეთად ხოვდება, მაგრამ იქნება და პარაში იყვნენ და კარგად მეერგვნენ ერთმანეთს. გაჩომდი არას თქო შეჩემი ზავში. არ ვიტყვი ძმო, მე მაგა არ ვიტყვი, მაგრამ მე რავი, აბა რაღაცა რო იყო ეგ. გამარჯობა შოთაძია. ვა, ნაზიკოს გაუმარჯოს. გურჯარისა? ხო, აბა. ვა, გებრიელი იქნება, ხო იცი? მაგარია, მამი, რას მეძახდი? რა საშვილო და დიდი მიეხმარე რა გოგოებს აი სუფრის გაშლაში. რას აღვნიშნავთ? რას აღვნიშნავთ? შემეძლიერებ აი. რასაო? არა, ისა რას აღვნიშნავთ და აი ჩემი და შოთაძიას მეგობრობის 55 წლის თავს. ხო და უნდა გაიზიარო ჩვენი ბედნიერება შენცა. საღამოს სუფრაზე ვერ დაგვჭრები. თეატრში მივდივარ. რა დროს თეატრი და ტინგიცობა? ამ დროს მამა შენს უნდა დაუდგე გვერდზე. ამოდენა დეფში, რაღა მაინდა-მაინც მე ამამ არჩიე. ბაბუცას ვერ უთხარი? ეგ გოგო პატარა. მარუსა ხო დიდია. ეგ კიდე მაღალია. მაღალი რა შუაშია? მალე იღლება. ხო არ დაგიჟდით თქვენა, მე დღეს თეატრში მივდივარ. აი, მაგივარ და იმ თეატრშია შენა. ხო სალომე. გამოვდივარ ახლა. არა, ცალია, თეატრში მივდივარ მეთქი. დაიცა გოგო. რას ამბობ კაცო, გაშლილი სუფრა თავი არ მაჭრა ეხლა კაცო. აი ეგეთი გიჟი მღავე. ოხ, მაგი დედა ვატირე მაგის. მაგას ვეუბნებოდი, მაგრამ არაფერი არ არის. მოიწი ერთი აქ. ვინ დაგბეგვა? დაბეგვა რა, კაცო. ცხვარი დავკალით ბიჭებმა რა და შემთხვევით წამოვეგე. რას წამოეგე? მუშს წამოვეგე. მუშს არა. რა გინდოდა, რა შამაღონე? აი, დღეს რო თეატრში მივდიოდით, კაცო. აბა ეხლა ამ თვალით სად წამოვიდე და ხო არ გადავდოთ მეთქი. რა თეატრია? იქაური აქაურები. ხო არა? ო, გეტყობათ აქა-იქა რო ხართ. ო, მაგრამ ისედაც ვერ მოვდიოდი დღესა. მამა ჩემსა და 20-იან შოთასა. ძმაკაცობის 55 წლის თავი აქ და ქეიფობაა სახლში, უნდა მივეხმარო. რა ქეიფობა? ისე ვიღაცას გირიგებენ, არა? რა გაყვირებს ბიჭო? მე რამდენიჯერ უნდა გცემოს მამაჩემ, ჰა? ცემოს კი. ო, რით ვერ შევშვი მაგ გოგრაში რომ 10 წლით დიდი ვარ შენზე. ეგრე ალა პუგაჩოვაც დიდია გალკინზე, მაგრამ ვერ აქვთ მშვენიერი ოჯახი, ჰა? შად არა რა. მე ხო იცი ვერაფერს ვერ გავუმაპარებ. შარზე ხარ შენ, აი. იცოდე დავლევ და იმერე ნახე შენ რა. გამიწი ეგეთ. იცოდე, არ გაძღე და არ აფრინო შენებურად, ჰა. ნახავთ. რა გაცინებთ, კაცო, რა. განებე თავი რა, ხო ხედავ არ არის ავიაცია შენი საქმე, ბიჭო, ვინ არის ეს რა? კაი კაცო რა, მართლა და მართლა ეხლა. მოდი გაშლა მაიყარჭებოდა და წავიდე ჩოტასთან უხერხულია კაცო. ბიჭო, ესე იგი აუწანწალ და უკვე მუცელი რა. ისე ხო წავიდეთ კაცო, აღარ არის დრო. რო რა ვიცი მე. ბიჭები, გავალ მე რა. ზიას გაული და მოვადვე და მზია პირდაპირ იქ. ვიცი მე იმის საქმე რა ქვია შოტასი. მიდი ხო რა. კარგი, მიდი მაშინ შენ და მე კიდე მაროე გაული უნდა გამოვიტყუო როგორმე სახლიდან კაცო ეხლა. და არის ჩემი და უნდა იყო ეჯვრის წერაზე. ვიღაცა უპატრონო ხო არ უნდა. აგე მე რა ყოლა კიდე ნანულას დაეთოს გაულით, ო. ოღონდ უნდა გამოვიცვალ და დაგასწარი რულზე მევჯდე. ჩასი არ არის მე ვჯდები რულთან. შენ არა ისა ბიჭო, შენ ანელა დაკავდა დედა მანქანასა. მე შენაც მოუჩქარა დაკავ და ჯობია მანქანას. ვიდრე ჩვენა. გაჩეიდება. რატო შხობი არის? წავედი და გამემზადეთ. წავედი წგარე. პირი აბა თქვენი პირი. წამღა მოდი გამაადგე. გავხდეთ ერთმანეთს. უნდა გაგრიალო მამა ჩემის მანქანითა. რაღაცა ადრე მოხვედი შენ დღეს, ხო იცი? ჯიმ შეჩემისა შენა ეხლა ვერ გავიგე, ვენახში რა დავჭა ტალაპო ვარ. იო აქედან რაღაცა ეგრე მიბერავს, აი ყინული ვით არის რა. ვა, შაქადე, ჩემინიაო იქნება დანაბერი ეკუდრის სფერები რომ მოდის რა, ხო იცი დედა. მი შენ დაისუსხე და გაცივდი ეგრე რომ ვეღარ გათბე. ენა რა ეწოდე ენა. სხვათა შორის შენი წევრა მე კარგად ამაკ დაცდილი, რაც უფრო მაგრად ამწევლი, არა, უფრო კარგ ამიდის ჩემი საქმე. ეგე ჩემ სიმართლეს სულ ტკბილად ელაპარაკებოდი და ხო გაიძაგრა. სხვათა შორის აი ეს სურათი გახუნდა უკვე. შესაძვლელია. მეოთხე თავცვლი გოგო. რითი ვერ წახვედი იქა კაცო, დაჟანგდა ყველაფერი, შენ ჩემის გადაგრეულო შენა. მაშინა იცოცხლე. გაიხარე და იდღე გძელე, აი ეგრე, იქნებოდა უკუღმა მოგეწიოს. აი, შაქარდე, ჩემ ვინც არ გიცნობს. ამ ტელეფონზე ვინ ღარეკავს ეხლა? გოგია იქნება, მაგან იცის ეგ ნომერი და შეიძლება შენ წასაყვანად არეკავს. მიდი უპასუხე, კაცო, რაღაცა იყოს პრობლემა, წაიყვანე. ალო, შენ რა ხარ დედო? ალო. მარო მამისმენი არა ეთქვა მე რო ვარ. მე აბა რო ვთქვი უკვე? მე რა დაბდურა ხარ, რა დაბდურა ხარ. მამისმინე მაგათ არ გააგებინო და ქალის დასანიშნად მივდივარ, უნდა გამამყვე, აი გეშენა. ვაიმე! ჩუმათ მეთქი ქალო რა იყო, რა გაყვირებს? ხო გითხრა არ გააგებინო მეთქი მაგათ რა. რა ხდება გოგო? ვინ არეკავს? ეხლა მამისმინე კარგად. მაგათ უთხარი რომ შენი ბოტანიკის მასწავლებელი ზაირა დაიღუპა და სამძი მარზე უნდა ჩახვიდე, გაიგე შენა. მე წავალ იქით ჩასახვევთან დეგელოდები. მიდი კარგი. რა იყო, მან ხომ მშვიდობა? აი, ზაირა მამკვდარა ჩემი ბოტანიკის მასწავლებელი. ვი ზაირა გოგო? იმე, ბოტანიკის მასწავლებელი ჩემი შენ რაღა იყო და? ბროჯი დავითას დედა. ხო. საწყალი. მიდი გაშალე რა. აი, იგე მზად არის. ეხლა მე უნდა წავიდე სამძიმარზე. ხო. მეც წამოვალ შვილო, გადავიცმე უცბათა და. წამოდი, მაგრამ ეგა ზაირა ხო იცი რომ 20-იანი შოთას დეიდაშვილი იყო და შოთაც იქ იქნება. ვიმე ჭირი მაგასა. სადაც არ წამოვალ. ხო. მიხო, შენა არ წამოხვალ? სად წამოვალ, ქარო? მაგის სიკვდილ ველოდები ამოდენა წლებია. მამა ჩემის დაკრძალვაზე 7 ლარი აქვს დადებული. აი, წავიდი არა ისა. რა მაჯე გოგო არა? ვის ოჯახში შენ შეყვალა ბედნიერი იქნება შენ გენაცვალ ჩემი. კარგი რა, ნუ მაწითლებ შათაძია. არა რა გაწითლებ. ისა ბიჭო, იგრე რასა გავს და რო გაწითლებ მე რა გაიქნებ. გაჩუდი გოგო. ეთო, ეგ არის თომ? მოდი შვილო ნაზიკო. ჩვენთან მოდი დაჯექი ენაცვალო ძია, მოდი. იყვეს შოთაძია. მოდი კალო დაჯექი რო გეუბნება შოთაძია. მოდი შვილო, მოდი. დაჯექი. კიდე მოდი ეს არის გომი. ის არის. რა გინდა გოგო? ჩვენიერი გოგო არის, პატარა ხელის შევლება უნდა და მთავარია რომ ერთმანეთი უყვართ. მთავარია ეთერა შეუყვარდეს. რა გოგო? მე ხო უყვარ ვარ ეთერა მამუსა. გიждდება. შენ 6 წმერი არ აჭამ. კარგი, კარგი. შოთა. ის ლამაზი გოგო როდის მოვა, რომ მეუბნებოდი? ბიჭო, ოი, სორი ბიჭო რა, არ მეგეწონა. არა, როგორ არ მემეწონა, მაგრამ მტლად ეგეთ ლამაზსაც არ ველოდებოდი. თე! დედო, შენსთებაზე რამე გოგოს ხო ხედავ რომ ორცხობს. აი, აი, შაჭა. მადლობა. დილით უკვე შავყლაპე. აი, მოიწოდა მე შეგახსოვ მაგასა. მომდევრი ჩაახდით ხო? სახლში ვერ მოითავე ბიჭო. ვერ მოვასწარე გოგო რა გინდა უღლი ხლა გოგო. ალო. ო, ვერ გამოვალ ეხლა, ვერა. არა ბიჭო, ვერ გამოვალ. ვერ გამოვალ მეთქი, არ გეყურება? ნინო, რა ზიგო? ვინმე ხო არ გაწყეინა გენაცვალ. კიდე თედო უთხრა და მიუგრიო ცხვირფილი ძველი მოგირივითა. არა თედო. ჰა? აბა აკრძალული აქვს დარტყმა გაიგე? საერთოდ ჩხუბი აკრძალული აქვს ძმო. ამან ტრაილერი რული ტრიალისაგან იგეთი კუნთები დაიყენა რომ ვისაც დაარტყავს ეგრევე ტრაკზე ეტყობს. მართლა ბიჭო. აი წეცი. ჯარი არ ჯერ გააჭირი საქმე. მოგე დააცხი რა გვინდა კაცო. ნაზიკო! კოზიაშვილო ნაზიკო! რა იყო ბიჭო? რა შამჭამე რა იყო? ვინ არიან? რა ვინ მოვიდნენ? არ გითხარ. შოთას მეგობრები არიან მეთქი, ვერ გეყურება? და რა გინდა მერე შენ აქ, ჰა? მე ხმარები ბიჭო. ნაზიკო, აი ხო უყურებ? მამა ჩემის დაწურულია. ხო იცი რომ ორი ყლუპი მინდა და უნდა გადავგუგო აქაურობა. მე. გამოდი გახდა. ლექსო, წადი, შვილო, წადი. რა შენი ტოლი ეს არის? არ სადაც არ წავალ თემურაძია რა. უხურე შენ. ჯო, მოდი აქა. აი, ნახე რა, ნახე რა, აი მართლა რა მქელა გასდილა. წადი რა, შედი, წადი. ბიჭო, გოგის ხო არ დაგიხსენებ შენ, შომეძაღლო შენა. ბიჭო, შედი შიგნიდან. ბიჭო. ლექსო, ბიჭო, მოდი. ეგ ავისიყვენისა, ჰა? მამა ჩემისა, მერე? რა გაყვიდებს, ბიჭო? კარი ყვივა მეთქი რა, სხვა რა მithქვია რა. ხო, კარგად იყავი, აბა თავი. გაიმე, აბა შემიძლია რა. შენა განათავება უმაღლესი გაქვს თუ საშუალო? ბოს. ორივენი. თქვენ რა ინგლისურ ენას ვერ აფლობთ? არა ეხლა ინგლისური მე ცოტა. მე უფრო დოიჩ. მე ხადარ. ბიჭებო, უნდა წავიდეთ ჩვენ კაცო, საქონელს უნდა მივხადო და გადმოვალთ მე. ადექი სადაც მაგარი რა. რა უნდა კითხო ერთი კიდე? მამაშენი შენი სამხელა მეურნეობა იყო. შენ უძღვები? არა, რას ამბობ? მეურნეობა ჩემი საქმე არ არის. Too much. რა ასხი ერთია. Too much დავასხა, მაგრამ ის. მართალი ხარ სხვათა შორის შენა. გარეთ წანწალი ქალის საქმე არ არის, მე თუ მკითხავ რა. ქალის საქმე ძირითადად საოფისე საქმეებია. ო. არა. საოფისე ჩემი საქმე არ არის. აი მე არა. კარგად ღორს რომ დაიჭერა რა. გამოიკოდავ. ძვლებს რომ გამააცალი და დაარბილებ. აი ეგ მიყვარს მე რა. რას მალაპარაკებ? მომიჭახუნე. შენ გაგიმარჯოს და ხო? რა გამოკოდამო? მე მგონი მე რა, ყველა კარგად საქმე. ეხი არა ბიჭო. მავნე ჟორას ცოლმა მომწერა. ოთხჯერ ყოფილა განათხოვარი. ეჩვენი თედო სათფო. აუ. ასე თედოცა 8ჯერ გაჩორებული ცოლს. გაჩუმდი ბიჭო, გაჩუმდი. ეთერა შენ ხო მოკლავს? მეც მომკლავს ეს რომ მიიყვანო სახლში და თედოსა ზემოდან დაგვაკლავს. წამოვითო მაკვეფსია, კაი. ო, წავედი ჩვენა, წავედი. თედო, შენ კიდე გავლა ხო? აი, გადმიდი, გადმიდი. კაცო, რა ხდება, კაცო? რა გენი შვილო ნაზიკო, გათხავდი იმოლო, ა? კარგია რა. ბიჭო, რა ასაკეთებს კინაღამ დაგხოცა? ვიჩე ეგ მე არ რა. თედო, მე მგონი შეგეუნება და გაზეთი ბიჭო უხერხულია. წამო და მივიდეთ ხა, აბა წამო. მივიდეთ მაგი დედას. შენ კარატის ზაურას იცნობ? არა. ზაურა ჩვენი? ია. ჰო, მიდი ატაკე. უკვე კაცო. მიდი, ჰო.